ცნობილი ტელეწამყვანი მაია ასათიანი ახალი ცხოვრების ეტაპზე გადადის, რაც მისთვის დიდი თავგადასავალია. სოციალურ ქსელში მან გააზიარა, რომ 16 წლის ასაკში, როდესაც პირველად პირდაპირ ეთერში გადაცემა მიჰყავდა, თავს უბედნიერესად გრძნობდა. ახლა კი, მისი ახალი პროექტის მას 10-ის დაწყებით იგივე ემოციები განიცადა. ეს პროექტი მისი თავის მოვლის ბრენდის, მას 10-ის ნაწილია, რომელიც კანის მოვლის საშუალებებს აერთიანებს. მაია აღნიშნავს, რომ დიდი შრომისა და მიზნისკენ სწორი სვლის შედეგად ოცნებები ახდება. მაია ასათიანი 1977 წელს თბილისში დაიბადა და ცნობილია გადაცემა პროფილის წამყვანად. ის ასევე იყო შოუ ნიჭიერის პირველი სეზონის ჟიურის წევრი და საინფორმაციო ანალიტიკური გადაცემა დროების კორესპონდენტი. მისი პირადი ცხოვრება ტრაგედიით იყო აღსავსე, როდესაც მისი ერთადერთი ქალიშვილი, ნუცა, საფრანგეთში სასწავლებლად ყოფნისას, 18 წლის ასაკში გარდაიცვალა. მიუხედავად ამ მძიმე დანაკარგისა, მაიამ შეძლო ცხოვრება ახალი ძალებით გაეგრძელებინა. მან გარეგნობაში ცვლილებები შეიტანა, შეიცვალა საქმიანობის სფერო და ბევრისთვის გახდა სიძლიერის მაგალითი. ერთ-ერთ ინტერვიუში მან აღნიშნა, რომ სჯერა იმქვეყნიური სიცოცხლის, რადგან ეს რწმენა აძლევს იმედს, რომ ოდესღაც თავის შვილს კვლავ შეხვდება. მაია ასათიანის ახალი ნაბიჯები და წარმატებები მიანიშნებს მის გამბედაობასა და შეუპოვრობას, რაც ბევრისთვის შთაგონების წყაროა.